რატომ არის გამოუძიებელი კონკრეტული საქმეები, მათ შორის სანდრო გირგურიანის მკვლელობა. 2008 წლის საპრეზიდენტო არჩევნების წინ მიხეილ სააკაშვილისთვის დასმული ამ შეკითხვით კახა კალაძემ პოლიტიკაში შეაბიჯა. დღეს ის კოალიცია ქართული ოცნების გამორჩეული ლიდერი და ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური პარტნიორია. უკვე მოასწრო და გახდა არაერთი დაუმსახურებელი ბრალდების და ცილისწამების ობიექტი. დღეს მის საბანკო ანგარიშებს შეეხო ბოლო პერიოდის ყველაზე პოპულარული სიტყვა ყადაღა. მთავარ კითხვას დღეს კახი კალაძე უპასუხებს. კახი კალაძე პასუხობს დღის მთავარ შეკითხვას. ბატონო კახა, მოგესალმებით. პირველი სტუმარი ხართ მთავარი კითხვის. დღეს გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ თქვენი პირადი ანგარიშები საქართველოს არსებულ ყველა ბანკში არის დაყადაღებული. ხომ არ არის ეს თქვენი აზრით პირადი ანგარიშწორება მიხეილ სააკაშვილის მხრიდან, რადგან ცოტა ხნის წინ კოალიციის ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა ჟურნალისტებს განუცხადა, რომ მილანში მოწყობილი ფოტოსესია მიხეილ სააკაშვილის შოპინგისა იმ პერიოდში, როდესაც საქართველო თბილისი კერძოდ დაზარალდა სტიქიური უბედურებისგან და იყო მსხვერპლი, იყო სწორედ თქვენი ორგანიზებული. არის თუ არა თქვენი აზრით პირადი ანგარიშწორება ეს საქართველოს პრეზიდენტის მხრიდან? ეს არის სწორედ დღევანდელი გადაცემის მთავარი კითხვა. მოგესალმებით ეკა, პირველ რიგში მივესალმებით თქვენ ტელემაყურებელს. დასმულ კითხვას რაც შეეხება, ყადაღას რაც შეეხება, დავიწყოთ ახალი თემით. ეს ჩემთვის გახდა ცნობილი დღეს, როდესაც ბანკში მივედი, მინდოდა თანხის გამოტანა, წერილობით მასწავლეს, რომ ჩემი ანგარიშები იყო დაყადაღებული საქართველოში. სიმართლე გითხრა, ეს ჩემთვის ყველაფერი მოულოდნელი იყო, მაგრამ იმის და მიუხედავად ხა თუ რა ხდება ქვეყანაში, რა რეალობა გვაქვს, არც გამკვირვებია, სიმართლე უნდა ვთქვა, ამასთან დაკავშირებით, თუ რა გააკეთეს ჩემთან მიმართებაში. Ну ეს კონკრეტულად ანგარიშწორება არის თუ არა, ამას არ ვიცი, ალბათ საზოგადოება გასცემს პასუხს. თვითონ კონკრეტულ შემთხვევას რაც შეეხება სააკაშვილის ეგრეთ წოდებულ ვაჭრობას მილანში, ეს ჩემი პირადი გადაღებული ნამდვილად არ იყო, ეს უბრალოდ ბატონმა ბიზინამ იხუმრა და ძალიან კარგი ხუმრობა გამო არც ორგანიზებული იყო თქვენი? არა, არ იყო ორგანიზებული. მე ამასთან დაკავშირებით გავაკეთე რამდენჯერმე განცხადება, უბრალოდ ბატონო ბიზინო მართლა ძალიან კარგად იხუმრა. თვითონ ეს ანგარიშწორება არის თუ რა არის, მე ვიტყოდი ამას ვამბობ გულწრფელად, ეს არის პოლიტიკური დევნა სრული ამ სიტყვის ნიშნულობით. მე პირველ ეს პირველი შემთხვევა არ არის ქართული ოცნების წევრების მიმართ ასეთი ყადაღები, დაჭერები, დასმენები, მოსმენები და ამას ვამბობ გულწრფელად, ეს არის პოლიტიკური დევნა. რაც შეეხება თვითონ ყადაღას, განჩინებაში არის საუბარი იმაზე, რომ თქვენი მხრიდან ჰქონდა ადგილი უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციას. როგორ ფიქრობთ, რას ეყრდნობოდა სასამართლოს ასეთი გადაწყვეტილება, რადგან კონკრეტულად რა შემოსავლების ლეგალიზაციაზეა საუბარი, ჯერჯერობით ინფორმაცია არ გავრცელებული? კონკრეტულად ჩემი სახელი და გვარი არ არის მითითებული განჩინებაში, რომ მე ვარ წარმოებდი ამ გადმორიცხული თანხების ლეგალიზაციას. უბრალოდ მოყვანილია ფაქტი, თუ ვინ აწარმოებდა, ეს იყო ფიზიკური პირი თუ იურიდიული პირი, არ არის მითითებული, ესეც გაუგებარია საერთოდ. მე მინდა გითხრათ და თუმცა თქვენი როგორც ფიზიკური პირის ანგარიშებია დაყადაღებული? და მინდა გითხრათ და თქვენ ტელემაყურებელს უთხრა, რომ რაც შეეხება ჩემ კონკრეტულ პირად ანგარიშებს, ამ ანგარიშებზე რაც საქართველოსში მაქვს, არ ყოფილა არცერთი რომელიმე იურიდიული პირისგან ან რომელიმე კომპანიისგან თანხები გადმორიცხული, მხოლოდ და მხოლოდ ამ ანგარიშებზე ხდებოდა ჩემი პირადი ანგარიშებიდან, რომელიც მაქვს უცხოეთში, იმ ანგარიშებიდან გადმორიცხვა თანხები. ეს ეხლა დღეს არ მომხდარა და გუშინ არ მომხდარა, ეს წლების განმავლობაში ასე ხდება. ფაქტურად ჩემი ანგარიშია და ჩემი ანგარიშიდან ჩემი ანგარიშზე თანხის გადახდა ეს თუ რაიმე პრობლემას წარმოადგენდა და კანონის დარღვევა თუ იყო, ეს ნამდვილად არ ვიცოდი. უბრალოდ ეს არის ის ფაქტორი, რომ დღევანდელი ხელისუფლება, დღევანდელი კრიმინალური ხელისუფლება, ასე ვიტყოდი, სრულიად ამ სიტყვის მნიშვნელობით არის აგონიაში და უკვე თვითონაც ვერ ხვდებიან და ანალიზის გამოტანის უნარიც არ აქვთ იმასთან დაკავშირებით, თუ რა შადიან. ხომ არ შეიძლება ეს ყადაღა უკავშირდებოდეს ეგრეთ წოდებული არსენალის პროექტს? არა, გამორიცხავ, არანაირი კავშირი არ აქვს არსენალის პროექტს, რაც შეეხება მე ამასთან დაკავშირებით გავაკეთე განცხადება, რომ მე ამ პროექტიდან გამოვედი, მაგრამ პარტნიორები დარჩენილები არიან, ისინი აწარმოებენ მუშაობას, მიმდინარეობს ასე ვთქვათ, კიდე მოლაპარაკებები ეკონომიკის სამინისტროსთან. ეხლა ამ ეტაპზე თუ რამდგომარეობა, როგორ არის მოლაპარაკები, მე
ცოტა მიზნელდება ამაზე საუბარი, იმიტომ რომ არა ვარ საქმის ხუში სხვა თემით ვარ დაკავებული და არ მგონია რაიმე კავშირი კონდეს ჩემი პირადი ანგარიშების დაყადაღებას არსენალთან. ბატონო კახა, თქვენი ანგარიშების დაყადაღება სწორედ მაშინ მოხდა, როდესაც ყადაღა აეხსნა ბიძინა ივანიშვილის ქონებას. გულისხმობ ქართულს. ხომ არ ფიქრობთ, რომ არის რაიმე კავშირი ამ ორ ფაქტს შორის? არა, გამომრიცხავ საერთოდ, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ ისიც. რადგან ერთი მხრივ ხელისუფლებას მოუწია უკან გასვლა. დიახ. ქართუდან და მეორე მხრივ ყადაღდება ამ დროს სწორედ თქვენი ანგარიშები. ჯერ ერთი პირველი რაც მნიშვნელოვანია, ისიც უკანონოდ იყო გაკეთებული, დაყადაღებული ქართულ ჯგუფი, ქართულ ბანკი, პროგრეს ბანკის 21%, ესეც ყველაფერი უკანონოდ იყო გაკეთებული, მაგრამ ეხლა ეს ყველამ კარგად ვიცით, რომ დღეს ჩვენ ცხოვრობთ ისეთ ქვეყანაში, სადაც ადამიანმა ნახოს სამართალი შეუძლებელია, სასამართლო ფაქტიურად არ არსებობს და არის ერთ შიშარა ადამიანზე მორგებული, მე სააკაშვილი მყავს ხელმძღვანელობაში. აი ეს რეალობა გვაქვს დღეს ჩვენ სამწუხაროდ საქართველოს მაგრამ მინდა ყველას უთხრა ყველა ჩვენი ქვეყნის მოქალაქეს რომ ჩვენ ქართულ ოცნებას ვერანაირი ყადაღობანა, ვერანაირი დაჭერები ვერ შეგვაჭერებს ის რაც დაწყებულია ქართულ ოცნებას ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს ჩვენ ოქტომბერში მშვიდობიანად არჩევნების გზით აუცილებლად გავიმარჯვებთ და მთელი საქართველო იზემებს ამ დიდ რა გაძლევთ აი ესეთი ოპტიმიストური განცხადების საფუძველს პოლიტიკურ ნაწილში ვისაუბროთ მოდით ჯერჯერობით ისევ ყადაღას დაუბრუნდეთ წესით გამომდინარე ბრალდებიდან ანუ გამომდინარე იქიდან რომ თითქოს თქვენ ახორციელებდით უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციას. კანონი თუნდა დამდგარიყო პირადად თქვენი სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობის საკითხის. თუმცა ეს ასე არ მოხდა. რატომ? საერთოდ გაურკვეველია განჩინების ტექსტ თუ წაიკითხავთ ბოლომდე, გაურკვეველია საერთოდ ჩინაარსი. Ну, чем შემოსავლეს რაც შეეხება, ეს ყველასთვის ცნობილია მეწლების განმავლობაში სპორტული ცხოვრებით ვიყავი დაკავებული, შემოსავალიც აქედან მქონდა ძირითადი და მინდა გითხრათ ამას არმალა, საკმაოდ მაღალ ხარისხოვნებადი ფეხბურთელი ვიყავი და თავად ვიცნობდი ევროპაში. ეს არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს, თუ საჭიროება მოითხოვს მე ამასთან დაკავშირებით დღეს გავაკეთე განცხადება, მზად ვარ მივიდე პროკურატურაში, დამიბარონ. ხო? დამიბარონ. აქვთ რაღაცა კითხვები, დამიბარონ. რატო არ მიბარებენ? მე ყველა კითხვას ამოწურო პასუხს გავცემ, არანაირი პრობლემა არ ამათ. შემოსავლებსაც რაც შეეხება, მე მზად ვარ, ყველა ჩემი კონტრაქტი რაც წლების განმავლობაში გამოჩნდა იმ კლუბებთან, რომელ კლუბებში ვთამაშობდი, ვაჩვენო და საჯარო გავხადო. რა შეიძლება იყოს თქვენი აზრით შემდეგი ნაბიჯი, რადგან თქვენმა ადვოკატებმა დღეს არ გამორიცხეს, რომ შესაძლოა საერთოდ ჩამოგართვან ქონება. უშვებთ ასეთ ნუ არის მაგას ვერ ვიტყვი, ამის გამო ძალიან დიდი მიზეზები უნდა არსებობდეს ქონების ჩამორთმევასთან დაკავშირებით. დღეს მხოლოდ და მხოლოდ შემიძლია თქვა, რომ დაყადაღებულია მხოლოდ საბანკო ანგარიშები საქართველოში. მხოლოდ რა იქნება მომავალში, რა ნაბიჯს გადადგავს ჩვენი დამფრთხალი ხელისუფლება, არ ვიცი, მაგრამ ჩვენ ხვალ აუცილებლად გავასაჩივრებთ ამას, რაც განჩინება მოქმედებაში, რომელიც ეს დაყადაღება აუცილებლად მოხდება ჩვენი მხრიდან გასაჩივრებით. თუმცა თქვენ თვითონ საუბრობთ, ახლა მთელი ჩვენი დიალოგის განმავლობაში თქვენ ამბობთ, რომ ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება და არა სამართლებრივი. მაგრამ მეორე მხრივ ამბობთ, რომ აპირებთ გასაჩივროთ ხვალ. ეს ძალიან აზრი აქვს მაშინ ამ სამართლებრივი. კი, ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან მნიშვნელოვანია. მე თქვენ მინდა გითხრათ, რომ ძალიან მალე ჩვენს ქვეყანაში სამართლიანობა აღდგება, სამართლის განცდა დაუბრუნდება ჩვენ მოქალაქეებს. მაგრამ დღეს არსებულ რეალობაში დღეს ძალიან რთულია, დღეს ძალიან რთულია, თუ ხელისუფლება მიიღო გადაწყვეტილება იმას ვერაფერი ვერ შეაჩერებს, მაგრამ მე ბოლომდე ვიბრძოლებ იმისთვის, რომ სიმართლე მოვიპოვო, აქ თუ არა არსებობს სტრასბურგი, სტრასბურგში გავასაჩვენოთ, მაგრამ დღესდღეობით ამაზე საკითხი ნამდვილად არ დაგვიყენებია, ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები, ჩვენ ყველაფერს მზად ვართ. წეღან დავაყენეთ ქართულ თემასაც, რომელსაც აეხსნა ყადაღა. კოალიციის ლიდერმა ჩარიცხა ჯერ 10 მილიონი, შემდეგ 80 მილიონი ლარი ბიუჯეტში. ბიძინა ივანიშვილი ამბობს, რომ ეს თანხა უნდა მოხმარდეს სტიქით დაზარალებულ მოსახლეობას. თუმცა ხელისუფლება სხვაგვარად აყენებს საკითხს, მაგალითად ნაცნობძრაობის გენერალურმა მდივანმა მიხეილ მაჭავარიანმა განაცხადა, რომ ბიძინა ივანიშვილის მიერ გადახდილი ჯარიმა ემსახურება ქართულს დაბრუნებას და არანაირი კავშირი სტიქიასთან და სტიქით დაზარალებულთან ამ თანხას არ გააჩნია. რა გადაიხადა ბიძინა ივანიშვილმა? მოდით განმარტეთ, არის ეს ჯარიმა, რომლის შედეგადაც მან დაიბრუნა ქართულ, თუ ეს იყო ქველმოქმედება, რითიც ის დაეხმარა დაზარალებულ მოსახლეებს? მოდი იქიდან დავიწყოთ, ახლა ბატონ მიხეილ მაჭავარიანის განცხადებები ვისჯერავს ჩვენს ქვეყანაში? თუმცა პოლიტიკურ განცხადებებს იღებს ხელისუფლება, ბატონო. კი, ხელისუფალი იღებს, რა თქმა უნდა, მაგრამ მიხეილ მაჭავარიანის განცხადებები არ ვიცი, ამ მეგონი
თავიანთ ოჯახის აღარჯერავთ უკვე მისი ისეთ მდგომარეობაშია დღეს საერთოდ ხელისუფლება. თვითონ გადახდილ თანხას რაც შეეხება 80 მილიონს, ეს იყო ქველმოქმედება, ეს იყო ბატონი ბიძინას გაკეთებული სიკეთე, რომელიც გაუკეთა იმ დაზარებულ ადამიანებს, რომელიც ჩვენ დასაუბედუროთ ის სტიქია დაარტყა კახეთის რეგიონს და ჩვენ დავინახეთ თუ რა თქმა უნდა მდგომარეობაში იმყოფება დღესაც კი ის ადამიანები, რომლებიც ფაქტიურად დარჩენ უსახკაროდ. მე აღარ ვამბობ უბრალოდ გადახდილ სახურავებს და შიგნით ამ ადამიანებს, რაც გააჩნდა თქონება, ყველაფერი ფაქტიურად გაუნადგურა ამ ქარიშხალმა, ასე რომ ვთქვათ, რომ სტიქიამ, და ეს იყო უბრალოდ ბატონი ბიზნეს კეთილი საქმე, რომ გამოიჩინა, რომ ამ ადამიანებს დახმარება. ჩვენ თუ ხელისუფლება მოგცეს იმის საშუალებას დღეს მოგესალმებით, რა მდგომარეობაში გვიწევს ჩვენ მუშაობა, უბრალოდ ადამიანს რო დაეხმარო, არა მხოლოდ ფინანსურად, უბრალოდ მეგობრულად ან წამლით ან რაღაცა, ესეც უკვე პოლიტიკურ მოსყიდვაში ითვლება. და ჩვენ თუ მოგცემენ იმის საშუალებას, რომ ჩვენ მივხედოთ ამ კახეთის მოსახლეობას, ჩვენ ხელისუფლების არაფერი არ გვინდა, ჩვენ მივიღებთ ყველა პასუხისმგებლობას, ავიღებთ და ყველა იმ დაზარალებულ ადამიანს რო ყოფილად აღუდგენთ ყველაფერს, ამის საშუალებას თუ მოგცემენ. სად დაიხარჯება კოალიციის ლიდერის მიერ ჩარიცხული თანხა? ამას წყვეტს არა ბიძინა ივანიშვილი, არა კოალიცია, არამედ წყვეტს ის, ვინც განაგებს ბიუჯეტს. დიახ, მაგრამ ჩვენი მხრიდან ამასთან დაკავშირებით გაკეთდა განცხადებები და ჩვენ მაქსიმალურად გავაკეთებთ კონტროლს იმასთან დაკავშირებით, რომ ეს თანხები ზუსტად დაიხარჯოს იმისთვის, თუ რისთვის იქნა გადახდილი. ეს ძალიან საინტერესოა, როგორ დაიხარჯება და როგორ გაკონტროლდება ეს თანხები, მაგრამ მოდით აი ამ თავარ შეკითხვას უპასუხოთ სარეკლამო ბლოკის შემდეგ, რეკლამის დროა გადაცემაში, რამდენიმე წუთში მთავარი კითხვით კახა კალაძესთან ერთად დაგიბრუნდებით. თქვენ უყურებთ მთავარ კითხვას, კახა კალაძეა ჩვენი სტუმარი. ბატონო კახა, საუბრობთ იმაზე, რომ შესაძლებელი იქნება ამ თანხების გაკონტროლება. როგორ? კოალიციის პრეზიდენტმა ისაუბრა იმის შესახებ, რომ რაღაც მაჟორიტარების ჯგუფი უნდა შეიქმნას, ვინც გააკონტროლებს იმას, რომ ეს თანხა მოხმარდება დაზარალებულ მოსახლეობას. როგორ წარმოგიდგენიათ ეს? დიახ, კოალიციის შემავალ სუბიექტებმა ამასთან დაკავშირებით არაერთხელ გააკეთეს განცხადება, რომ მოხდება შეიქმნება ჯგუფი, რომელიც მონიტორინგს გაუწევს ამ თანხის მიზნობრივად, რო დაიხარჯოს უბრალოდ მიმართულებით, რისთვისაც იქნა გადარიცხული. კონკრეტულად მე ამ თემაზე ვერ გეტყვით, თუ როგორ მოხერხდება მონიტორინგის გაკეთება ამ თემასთან დაკავშირებით, არა ვარ კომპეტენტური პირი ამაში, მაგრამ ძალიან მალე კოალიციის ლიდერები გააკეთებენ განცხადებას, თუ როგორ წარიმართება ამ თანხის კონტროლი. თქვენ წეღან თქვით, რომ შესაძლებელია მშვიდობიანად კოალიცია მიაღწიოს შედეგს. ამაზე ხშირად საუბრობს თქვენი კოალიციის ლიდერიც. თუმცა მეორე მხრივ საზოგადოება ხედავს იმას, რომ ყადაღა გახდა უკვე ჩვენი ლექსიკის ყოველდღიური შემადგენელი ნაწილი. თქვენ საუბრობთ მუდმივად პოლიტიკურ დევნაზე, პოლიტიკურ შევიწროებაზე. მაშინ მოდით ასე დავსვათ საკითხი: რა არის თქვენი ოპტიმიზმის საფუძველი? ოღონდ რეალისტური საფუძველი? თუ ეს არის, ეს ყველაფერი ხდება იმისთვის, რომ უბრალოდ მოსახლეობა იყოს მშვიდად. არა, ერთ რამეზე შევთანხმდეთ, ალბათ ამაში ყველა დამეთანხმებით, რომ ჩვენ ბრძოლა გვიწევს არათანაბარ პირობებში. ამაზე მე მგონი სწორედ აქედან გამომდინარე უსვამ შეკითხვა. რაც შეეხება ჩვენ იმას, რომ ძალიან ხშირად ვამბობთ, რომ მხოლოდ არჩევნების გზით, ეს არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი. კი, ხელისუფლება ცდილობს, რომ არჩევნებამდე არ მივიდეს საქმე და რაღაც სხვადასხვა ხერხებს იგივე თუ მინდა კარალეთის მაგალითი ავიღოთ, რა ძალიან დიდი ისეთი ის გამოიწვია ხალხში, ხალხი უკვე მზად იყო. ჩემთანაც Facebook სოციალურ ქსელში ძალიან ბევრი წერილი მომდიოდა იმასთან დაკავშირებით, რომ ძალიან ბევრი ადამიანი მზადყოფნას გამოთქვამდა იმისთვის, რომ ჩვენ გვერდით ყოფილიყო და უკან არ დავიხებთ არაფერზე და მიაწექით და ბოდიში ცოტა ჟარგონულად რომ საუბრობ. მაგრამ ჩვენ მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ მხოლოდ არჩევნების გზით და მხოლოდ შედობიანად, იმიტომ რევოლუციები ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, თუ ამხელა დარტყმა მოაქვს ქვეყნისთვის და მოსახლეობისთვის. ეს ჩვენ გამოვლილი გვაქვს და ნახეთ 90-იან წლებში თუ რა ხდებოდა და ამის გახსენება არავის არ უნდა. და ზუსტად ამიტომ ვამბობთ, რომ მხოლოდ შედობიანი გზით, იმის და მიუხედავად, რომ მცდელობები კიდევ იქნება პროვოცირების ერთმანეთთან დაგვაპირისპირონ, მაგრამ მე კიდევ ერთხელ ვამბობ და ამას ხაზგასმით ვიმეორებ, რომ ჩვენ როდესაც ვაწარმოებთ შეხვედრებს რეგიონებში, ჩვენ სამთროდ არავისთან არ მივდივართ, იმის და მიუხედავად, რომ იმ ადამიანებს სხვა პოლიტიკური შეხედულებები გააჩნია. მე ამას ძალიან ხშირად ყველა შეხვედრაზე ვამბობდი, ისინი მაინც ჩვენი ძმები არიან, ჩვენი დები არიან. მე რა მოხდა, რომ ისინი სხვანაირად ფიქრობენ? კი, მაგრამ ჩვენ უნდა მოგვცენ იმის უფლება, რომ ჩვენ იმ ადამიანებს, ვინც
სხვანაირად ფიქრობს, უბრალოდ იმათ აუხსნათ რა, რა გვინდა, რა სვაპირებთ მომავალში, რა არის ჩვენი სამომავლო პროგრამა. გასაგებია ბატონო კახა, მაგრამ იგივე კარალეთის მაგალითი ხომ არ ადასტურებს, რომ პირიქით შესაძლოა მოხდეს სიტუაციის გამწვავება, შესაძლოა მოხდეს პროვოცირება. ამ შემთხვევაში კოალიციამ რა შეიძლება მოიმოქმედოს? ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მაქსიმალურად ვეცდებით პასუხისმგებლობა ზუსტად ეკისრება ხელისუფლებას. პასუხისმგებლობა ზუსტად ხელისუფლებას ეკისრება, იმიტომ მათ უნდა უზრუნველყონ ყველანაირი ასეთი პოლიტიკური შეხვედრები იქნება თუ რაიმე უბრალოდ შეხვედრები მოსახლეობასთან, ეს უნდა იყოს დაცული მაქსიმალურად. აბა რისთვის არის საპატრულო პოლიცია, რისთვის ამაყობს ჩვენი ეგრეთ წოდებული პრეზიდენტი, რომ ჩვენ ყავს საამაყო პოლიცია, რომელიც ბატონი ბიძინა ივანიშვილის დაფინანსებით და ამ ადამიანის ძალისხმევით შეიქმნა ეს. და ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ეკისრება ხელისუფლებას. ჩვენ ყველანაირად ვეცდებით, ვცდილობდით და მომავალშიც ასე გაგრძელდება, რომ ეს ყველაფერი მხოლოდ და მხოლოდ მშვიდობიანად, მშვიდობიანში ჩაიაროს ყველაფერი. როგორ ეცდებით ბატონო კახა, კოალიციის პასუხისმგებლობაზე, ოპოზიციის პასუხისმგებლობაზე ხომ არის საუბარი? ჩვენ ალბათ ქონდათ, შესაძლებლობა გენახათ ჩვენი შეხვედრები როგორ მიმდინარეობდა კარალეთამდე. ძალიან ბევრ სოფელში ვიყავით, ყველგან ერთი და იგივე სიტუაცია ხდებოდა. ფაქტიურად მიდიოდა შეურაცხყოფა იმ ადამიანებისაგან, ვინც სოფლის რწმუნებულია, ადგილობრივი განგეობის თანამშრომლები, მათი ცოლები, სიდედრები, მამები, არ ვიცი, მთელი ოჯახები. ხარ ერთი ვიდეო კადრიც? ძალიან ბევრი კადრები ამასთან დაკავშირებით, ჩვენც აქვს გადაღებული ჩვენი კამერით, შეგვიძლიათ მოგაწოდოთ ეს, რომ ნახოს ყველამ. ყველგან ერთი და იგივე სიტუაცია იყო ჩვენი მხრიდან, ჩვენი პოლიტიკური ლიდერების მხრიდან, ახალგაზრდული აქტივის წარმომადგენლები ვინც არიან იმ მხრიდან, ყველანაირად იყო მაქსიმალური თავშეკავება, არანაირად არ გვინდოდა რომ რაიმე გართულება ყოფილიყო. და ყველანაირად ვცდილობდი რომ მშვიდობიანად გამოსულიყო და მართლაც ასე მოხდა. უბრალოდ მათ კარალეთში ეს გააკეთეს, უბრალოდ უფრო ფართო მასშტაბიანი და უკვე ცოლები, სიდედრები აღარ იკმარეს და გადმოვიდნენ ქვებზე, დაგუშინეს ქვები. ალბათ თქვენს ნახეთ რომ ჩვენც გამოვიდით ჩვენი მხრიდან. თუმცა სახელისუფლებო არხები, ნაციონალური ტელევიზიები ამ შემთხვევაში პირიქით თქვენ და თქვენს მხარდამჭერებს აბრალებენ, პირადად თქვენ გაბრალებენ პასუხისმგებლობის აღება, მაგრამ მინდა გითხრათ, სანამ ჩვენ ამ სოფლებში გავაკეთებდით შეხვედრებს, სანამ დავისხებდით შეხვედრებს, ყველა გაფრთხილებული იყო უცხებათა შორის კომიტეტის გაფრთხილებული იყო, მინდა ხაზი გაუსვა ამას, იმიტომ იყო ჩვენ მქონდა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ აი ასეთ ინციდენტებს ექნებოდა ადგილი, რასაც ხელისუფლება ამზადებდა. იგივე მერეთის მაგალითი ავიღოთ, ეს ხო წინასწარ დაგეგმილი იყო ყველაფერი, იცოდნენ რომ ბატონი ბიზინა უნდა ჩასულიყო, ბატონი ალასანია უნდა ჩასულიყო და წინასწარ დაახვედრეს ის ადამიანები, რომლებიც მეგონი მერეთში პირველად იყვნენ, საერთოდ გორში ცხოვრობდნენ და გორის სამაშველო корпуსის თანამშრომლები იყვნენ. თუმცა იგივე კარალეთის ფაქტზე მაგალითად დევნილები ალაპარაკეს, რომლებიც თქვენ გადებდნენ ხელს. დევნილები მინდა გითხრათ, რომ იქ არც ერთი იმ ადამიანთაგან, ვისთანაც ჩვენ შელაპარაკება მოგვივიდა, ადამიანებმა რომლებიც უკვე მიცვალებულებზე გადავიდნენ, ის არც ერთი ადამიანი იქ მაცხოვრებელი არ იყო. იქ იყო რამოდენიმე ადამიანი, ვინც იქ კარალეთში ცხოვრობს, ეგრეთ წოდებული მამასახლისები, არ ვიცი ეს მამასახლისები რაღაც ახალი სიტყვაა და რო გავარკვიე, თურმე არსებობს მამასახლისები, ჩასახლებული სოფლები სადაც არის, რომ ერთ ადამიანს, ეს ერთი ადამიანი ფარველობს ხუთ ოჯახს, აკონტროლებს ფაქტიურად, მიმდინარეობს ამ ოჯახებზე ზეწოლა. არ გამოხვიდეთ, არ შეხვდეთ, თუ შეხვდებით და სხვანაირად დააფიქსირებთ თქვენ აზრს, სახლში ამოგართმევთ, ესენი რუსეთიდან მოგზავნენ, მიდის ეს სიბინძურის პროპაგანდა. ძირითადად ეს ადამიანები იყვნენ იქ, ადგილობრივი, ნორმალური, ჩვეულებრივი, მოაზროვნე, ვინც იქ მაცხოვრებელია, ძალიან ბევრი იყო გორის აქციაზე და ძალიან ბევრი ადამიანი მემიხდი და ბოდიშ, ჩემთან ახლა საბოდიშო ნამდვილად იმ ადამიანებს არაფერი არ ქონდათ, პირიქით ჩვენ უხდით აკეთ ბოდიშს, რომ იქ რაღაც გაუგებრობა მოხდა. ბატონო კახა, კოალიცია აგრძელებს აქციებს. როგორ ფიქრობთ, აი ეს სიმწვავე ვითარების გაძლიერდება თუ შესუსტდება? ბიძინა ივანიშვილმა თქვა, რომ პიკზე უკვე იყო გამწვავება სიტუაციის, თუ ეთანხმებით მას? კი, იყო, რა თქმა უნდა. ეს რაც ხდება ნამდვილად ხელისუფლების წისქვილას წყალს არ ასხავს. ისინი ძალიან კარგად ხედავენ თუ ქვეყანაში რამ ხელა მუხტია, რამდენად არის ქვეყნის მოსახლეობის, როგორ გითხრათ, აი მისწრაფება იმისკენ, რომ ქვეყანაში ხელისუფლება უნდა შეიცვალოს. ეს დაადასტურა 27 მაისს თბილისში ჩატარებულმა აქციამ, სადაც 200.000-ზე მეტი ადამიანი იყო გამოსული, იგივე ქუთაისის აქციამ, გურიაში ჩატარებულმა, ცხეთაში. ისევე კმაყოფილი ხართ რეგიონული აქციებით, როგორც დედაქალაქი? ძალიან კმაყოფილები ვართ, მაგრამ იმის და მიუხედავად, უნდა ვთქვა, ეს არის სიმართლე, რეგიონებში მიმდინარეობს, სოფლებში განსაკუთრებით ძალიან დიდი ზეწოლა მიმდინარეობს მოსახლეობაზე. ეს მე ჩემი თვალით ნახე ქართლში, თუ რამ მდგომარეობაში ყავთ ხალხი, როგორი რეპრესიები მიმდინარეობს, ახალგაზრდები ყავთ გაუბედურებული ძირითადად, არ არსებობს
ახსოვს ერთი ახალგაზრდა, ვისაც პირობითი არ კონდეს და ზუსტად აი ამას იყენებენ იმისთვის, რომ წინასაარჩევნოდ თავისი სოფლის მოსახლეობის წინააღმდეგ გამოიყენონ. აი ამას რა შეგვიძლია დაუპირისპიროთ? ჩვენ ერთადერთი რაც შეგვიძლია დაუპირისპიროთ, ეს შეხვედრები კიდევ უფრო უნდა გავაძლიეროთ, უფრო მასშტაბური, უფრო მასიური უნდა გავხადოთ, რომ ადამიანებს კონდეთ ის გრძნობა, რომ ჩვენ ვართ მადგვერდით ბოლომდე და მე ეს მინდა ყველას უთხრა, ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას, რომ ქართული ოცნება ბოლომდე იდგება ქართული ხალხის გვერდით. ჩვენი მხრიდან ერთი ნაბიჯი, ერთი პატარა ნაბიჯი არ იქნება უკან გადადგმული და ჩვენ ყველა აუცილებლად, რაც დაწყებულია, ყველაფერი არის შეუქცევადი და ყველა ერთად ვიზეიმებთ და ყველა ერთად გავიმარჯვებთ ოქტომბერში. თქვენი აზრით, ობიექტურად რომ შეაფასოთ სიტუაცია, რომელი რეგიონი იქნება ყველაზე რთული ქართული ოცნებისთვის? სიმართლე გითხრა, ვერ გეტყვით რომელი იქნება რთული. მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველგან საზოგადოებაში არის ძალიან დიდი მუხტი. ეხლა თუ ყველგან ერთნაირი, ბატონო, ხა? არა, შეიძლება ზოგან მეტი, შეიძლება ზოგან ნაკლები, მაგრამ ის ზოგან ნაკლებიც სადაც არის, ხო? ისიც აუცილებლად გაუმჯობესდება, იმიტომ ის ძირითადად არის იმის შიშის ფაქტორი და იმის ფაქტორი, რომ ვიღაცა რწმუნებულმა, გამგებელმა, რომ ადამიანი, რომელიც ხვანაირად ფიქრობს, შეიძლება იმის შვილი ნათესავი სამსახურიდან გამოაგდონ და ძალიან ბევრი შემთხვევები იყო ასეთი. აი ზუსტად ეს შიშია და ეს შიში რაც უფრო არჩევნებთან ახლოს მიმოდ, უფრო გადაწყდება და რაც უფრო ჩვენი შეხვედრები გაიზრდება და უფრო მასიურად გავალთ, ეს შიში აუცილებლად გადაწყდება და ფაქტიურად გადატეხილიცაა ეს შიში. ჩვენ დავინახეთ გორთან, გორის აქციასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი საუბრობდა იმაზე, რომ არავინ არ გამოვა, საერთოდ ხალხი არ იქნება და ალბათ დავინახეთ 30000-ზე მეტი ადამიანი იყო. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. მინდა ჩვენი საუბრის ბოლოს დაუბრუნდე ფოტოების თემას, რადგან ეს ძალიან დაინტერესებს საზოგადოებას. ბიძინა ივანიშვილის განცხადებაზე თქვენ თქვით, რომ მან იხუმრა და არ იყო ეს თქვენი ორგანიზებული. ვისი ორგანიზებული იყო მაშინ? ვის შეეძლო მილანში გარდა კახა კალაძისა გაეკეთებინა ასეთი ფოტოსესიის ორგანიზება, რომ და შემდეგ მოხდა საიდანაც პრესაში? ეს უცხოელად უნდა თქვა, ეს მაშინ ნამდვილად არ ვიმყოფებოდი მილანში, როდესაც ეს ფოტო გადაღება მოხდა. თუმცა რაუცილებელი იყო თქვენი ყოფნა ორგანიზებული. არა, მაგრამ უბრალოდ მე ინფორმაცია მომაწოდეს, როდესაც ეს ფოტოები მე ჩემთან მოხდა, მომაწოდეს. ახლა მე ვარ ვიყავი, ახლა ყველა მიცნობდა, რომ საქართველოდან ჯორჯიას იცნობს იტალიაში ყველა. ისედაც და ნუ ახლა ფეგურთელი და მილანის ფეგურთელი ვიყავი ამდენი წელი და უბრალოდ მომაწოდეს ეს სურათები და მე გადმოვეცი აქეთ საქართველოში, რომ მე აი გულწრფელად გეუბნებით, არანაირი ორგანიზებაში და აი ფოტოსეის გადაღებაში ჩემი მონაწილეობა არ ყოფილა. ანუ ქართულ პრესაში ფოტოები მოხვდა სწორედ თქვენი მეშვეობით, ასეა? კი, ეგ სიმართლეა, მაგას მე არ ცმალავ, მე მივაწოდე ეს ფოტოები. უბრალოდ მე როდესაც მითხრეს ასეთი ფაქტი, ეს იყო ჩემთვის ამაზრდენი, იმიტომ რამოდენიმე დღეს ჩვენ გვახსოვდა ყველას თუ რამხელა ტრაგედია დაწერილდა თბილისში, ხუთი ადამიანი დაიღუპა და უბრალოდ როდესაც ხარ ქვეყნის პრეზიდენტი, იმის ზნეობა და მორალი უნდა გაგაჩნდეს ადამიანს, რომ როდესაც ჩვენ ქვეყანაში თუნდაც ერთი ადამიანი დაღუპულიყო, არ გაკუფლება წახვიდე და სხვა უცხოეთის რომელიმე ქვეყანაში ივაჭრო. ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ თქვენ. თავარ შეკითხვას კახა კალაძე პასუხობდა. რეკლამა და რამდენიმე წუთში ზაზა პაპუაშვილთან ერთად დაუბრუნდებით. რუსთაველის თეატრის სცენიდან პოლიტიკურ სცენაზე ზაზა პაპუაშვილი პასუხობს მთავარ კითხვას. ბატონო ზაზა, საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობ. რატომ გააკეთეთ ასეთი არჩევანი? თეატრალური სცენიდან გადახვედით პოლიტიკურ სცენაში, სცენაზე. გასაკვირველია ეს ასე მომზადებლად არ იქნებოდა ნაბიჯის გადადგმა, ეს ნაფიქრი მაგ კიდევაც და მქონდა და გარკვეული ასეთ კითხვებზე პასუხი მაგ არ არის ამ კითხვაზე პასუხის გაცემა რთული. ბევრი მოტივებია და ბევრი მოტივაციებია რამაც ეს ნაბიჯი ასე ვთქვათ გადამადგმევინა, შეიძლება ამ გადაცემას შეხასე. თავარი მოტივაცია ასეთია, მე კითხვით ვერ შემიძლია ეს კითხვით დავაბრუნო, რატომ მოვედით პოლიტიკაში, რატომ მოდიან უამრავი ადამიანები ხელოვნების სფეროდან პოლიტიკაში, რა შეასაქმე, რა მოხდა საქართველოში ასეთ? იცი რა, მე ასე ვფიქრობ, რომ ბევრი ადამიანები, ყველას არ ეხება რა საკურველია, მაგრამ ბევრი ადამიანები, ვინც პოლიტიკაში არიან და პოლიტიკოსობა დაერქვეს, რა აქედან და რა ხეერი ქვეყანას, რა გააკეთეს ესეთი, რასაც სხვა ადამიანი ვერ გააკეთებდა. ძე რატო ასეთი გამყოფი ზოლი, რომ ის პოლიტიკაში და ამას პოლიტიკაში მოსვლის უფლება? ეხლა პოლიტიკაში არა, ამას არავინ არ ამბობს. უბრალოდ პირადად თქვენი მოტივაცია, წარმატებული მსახიობი ხო? მე პირადად მაგალითად, როდესაც ვთქვი ხო, რომ პოლიტიკოსები არიან, იბრალებენ პოლიტიკოსობას საკუთარ თავზე და ვერაფერი
ხერი ვერ მოუტანეს ქვეყანას. მეორე ცერტი არის კიდე ესეთი მომენტი, ისო ხასს უსვა მამას, ეს ყველას არ ეხება, მაგრამ მე აღარ მაკმაყოფილებ ზოგიერთი პოლიტიკოსი, არც ქცევა, არც საუბარი, რაც ნააზრები და რაც ქმედება. ამიტომ დღესდღეობით პოლიტიკაში მოსვლა საქართველოს სამსახურია. სამსახურია, აი, როდესაც ჩვენ ყოველთვის ხელს ვიშვიოთ სხვის კენ და ვიძახით რომ ამანეს დააშავა იმის ბრატო ესე არაკეთებია, რატო იმას ესე არაკეთებია, რატო ქვეყანა მდგომარეობას ჩააგდეს, ხო? მოდი ხა ჩვენ სადედა ჩვენ ავიღოთ საკუთარ თავზე ის სიმძიმე და ვნახოთ როგორ შეძლებთ ამ ტვირთის ტარებას. მაგრამ ამას ჭირდება გარკვეული ცოდნა. ცოდნა რა მიმართულებით? თუნდაც ის რომ პარლამენტი ქმნის კანონებს, რომელთა შემდეგ ქვეყანა უნდა იცხოვროს. კარგი, მე მაშინ ასეთ რაღაცას გეტყვით. ხა ადამიანები კიდევ ისე უბრუნდები მომენტს, რომ ადამიანები რომლებიც მე არ უარყოფ პირველ რიგში ეს მინდა თქვა, არ უარყოფ რომ ნებისმიერ საქმეს ცოდნა ჭირდება და პროფესიონალიზმი ჭირდება. პირიქით, ამას ვლაპარაკობ ყოველთვის ყოველ ინტერვიუში. მაგრამ ადამიანები რომლებიც ამბობენ რომ ჩვენ იურისტები ვართ, ჩვენ საერთაშორისო სამართლის ცოდნები ვართ, რა გაუკეთეს ქვეყანას კითხულობ. ეხლა საჭიროა ელემენტარულად ამდენი დაპირებების, ამდენი ტყუილების. და ჩვენ ხო სულ გამუდმებით ვიტყუებით სახლში, ლივჩში, ბაზარში, ქუჩებში. სულ სიცრუეში ვართ. ამდენმა დაპირება, ამდენმა გაურკვევა მდგომარეობაში ყოფნამ. ადამიანების ფსიქიკა სავალალო მდგომარეობას ჩააგდა, იმიტომ რომ ადამიანებს აზროვნება უჭირს უკვე. ძალადობა, ეხლა და ძალადობა ხდება ადამიანის გონება. ეხლა მე მაინც ვფიქრობ, რომ ჯერჯერობით ეტაპობრივად თუ დავყობთ ამ ბრძოლას, არა, აუცილებლად უნდა მოვიდნენ ადამიანები, რომლებიც მაქსიმალურად წრფელი გულით, პატიოსნებით და სიმართლით მოიხსენებს. ბატონო, ახლა როდესაც თქვენ საუბრობთ გარკვეულ იმედგაცრუებაზე, იმის გამო რომ პოლიტიკოსები ვერ ასრულებენ თავიანთ ფუნქციას, გულისხმობთ მხოლოდ ხელისუფლებას თუ გულისხმობთ ოპოზიციასაც? რასაკვირველია, ავლაპარაკო მარტო ცალმხრივად, ხა არიან ოპოზიციაში და შეიძლება ეყოთან, შეიძლება კიდე არიან ადამიანები, რომლებიც იგივე კრიტიკის ქვეშ შეიძლება მოყვლიან. ყველას არ ეხება ხას უსვა მამას ახლა და ასე უმრავლესობა ეხება? არც თუ ისე ცოტა ნაწილს ადამიანების ეს, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, ეხლა დავასახელოთ და რაღაც ჩამოთვალოთ. მე უბრალოდ პრინციპზე ვლაპარაკობ. ამიტომ ჩვენ ეხლა გმართებს თუ ამ ნაბიჯს ვდგამთ, გმართებს ერთი რამ, რომ დავარწმუნოთ ის ადამიანები, რატომ უნდა აგვირჩიონ ჩვენ? რა მოტივაცია უნდა ქონდეს ჩვენ არჩევანში? დავარწმუნოთ, აი თქვენ რატომ უნდა აგირჩიონ? პირადად თქვენ ვისთვის მოგიწევთ? მე ესე ვიტყოდი და აქ ერთი პატარა უამრავი რისკის ფაქტორებია ეხლა. ძალიან კარგად უნდა ესმოდეს ყველას, ამ ნაბიჯის გადადგმა ეს არნიშნავს ჩემთვის არანაირად კარიერისტის ადამიანს, რომ კარიერაზე ფიქრობს და ცდილობს რაღაცები, ადამიანს გაცურების ხარჯზე რაღაც კარმაც მწერვალებს მიაღწიოს, გულისხმობ თანამდებობებს. ეს ესე არ არის. ეხლა ჩვენ უნდა გამოვცადოთ საკუთარ თავი და დავარწმუნოთ დარწმუნებაში იმას ვფიქრობ, რომ ყველაზე დიდი დიადი საქმეები და ყველაზე რთული მოვლენები ძალიან უბრალო ენით იხსნება. კერძოდ, ოდესაც რაღაც პრობლემა, კონკრეტული პრობლემიდან უნდა გამოვიდიოდეთ, ადეკვატური შეფასება უნდა მივიცეთ და დავარწმუნოთ ხალხს, რომ ჩვენ ამას გადამწყვეტნი ვართ. რომ დაარწმუნოს ადამიანები, რომ უპატრონო არ იქნებიან, რომ ნებისმიერი პრობლემის დროს როგორც ფარადისე უნდა დაუდგე. მაგრამ ოდესაც ადამიანები, თქვენ ფიქრობთ ბატონო ზაზა, რომ უფრო კარგად გესმით ხალხის პრობლემები, ვიდრე იმ ადამიანებს, ვინც დიდი ხანია უკვე პოლიტიკაში არიან? ამის თქმა გინდათ? ამის თქმაც მინდა, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლება და ხალხი აბსოლუტურად სხვა ენაზე ლაპარაკობენ. ერთმანეთს მათ არ ესმის, უბრალოდ ხელისუფლებას არ ესმის მათ. აი, ოდესაც მე უყურებ აი ესეთ კლიპებს, როგორ მშვენდება და ლამაზდება ქვეყანა ჩვენი, ხო, ხან ბათუმზეა კლიპი, ხან ქუთაისზე. მაგრამ ასე დიდი სიცრუის თქმა მეორე არ შეიძლება რომ იყოს. ამიტომ ეს ენა, კომუნიკაცია დაკარგულია თავის მოსახლეობასთან. მე ვგულისხმობ პასუხისმგებლობის აღებას. ეს კი არ უნდა იყოს რაღაც დაპირებებითა და რაღაცნაირად აი ეს ჟონგლირობა რაღაც ციფრებით. არამედ უნდა ხალხი უნდა ხვდებოდეს, რომ დრო აუცილებლად უნდა შეიცვალოს, უნდა გადაიხედოს ყველანაირი ტერმინოლოგია, დამოკიდებულება ქვეყნის მიმართ, მოვლენების მიმართ. ახალი სათქმელი, ახალი საქმეებია გასაკეთებელი და ამის გამხორცელებლები უნდა მოვიდნენ. და უნდა მოვიდეს ის ხელისუფლება, რომელიც იდეების, რასაც ახლა მე ვლაპარაკობ, ამ იდეების გამხორცელებელი უნდა იყოს და მაშინ იქნება სინთეზი და ურთიერთობა.
ურთიერთობა ნორმალური და ეს არ არის პირველი შეხება თქვენი პოლიტიკასთან ხომ ასე ან თქვენ თქვენს პოზიციას ყოველთვის გამოხატავდით იყო ეს კლიპში მონაწილეობა უცნობის ცნობილი კლიპი მახსენდება სადაც დიახ დედაენის მთავარ გმირს სწორედ ფინანსახერებით საკანში იყავით სტუმრის როლშიც ხშირად მასპინძლის როლშიც მაგრამ თქვენ მაშინ აი ასეთი ნაბიჯი როგორც დღეს გადადგით როცა ხართ უკვე მაჟორიტარობის კანდიდატი არ გადაგიდგავთ რა შეიცვალა რატომ გადაწყვიტეთ რომ არა როგორც საზოგადოების წევრმა გამოხატოთ თქვენი პოზიცია არამედ გახდეთ პოლიტიკოსი რადგან დეპუტატი ეს უკვე არის ნამდვილად პოლიტიკოსი ზერა მე ასე სქემატურად არ მივდგებოდი ჩემ ცხოვრებას იმიტომ რომ მე საკმაოდ დიდ პატივს ვცემ ადამიანის თავისუფლებას, იმიტომ რომ იმ ადამიანებისგან განსხვავებით, რომლებიც ესეთი ძალადობით მოქმედებენ და დევიზი აქვს თითქოს მარტო ჩვენ და არავინ სხვა, ჩვენ პირიქით ვლაპარაკობთ ყველას თავისი ნიჭითა და შესაძლებლობებით. ჩვენ ლაპარაკობთ ისინი ქადაგებენ მონობას, ეს პირწმინდა მონობა, ჩვენ ლაპარაკობთ თავისუფლებაზე, რომელიც გვირგვინია. ყველანაირი სიკეთისა, ყველანაირი ჭეშმარიტი გზისა და ყველანაირი ასე ვთქვათ ბედნიერების. ასე რომ პოლიტიკასთან ახლა მეც ვაკვირდები საკუთარ თავს ხო გარკვეულ ექსპერიმენტებს მეც ხო ჩავდივარ საკუთარ თავის მიმართ მრანაბიჯი იყო ესეთ სირთულე ასაკვირელია რთულია იმიტომ რომ შიგნით ძალიან ბევრი ნგრევა მიმდინარეობს გადაწყობა ექსპერიმენტია ეს თქვენ თვის პოლიტიკაში ხო პოლიტიკა თქვენ თავისუფლებაზე საუბრობთ პოლიტიკა არ არის თავისუფალი პროფესია განსხვავებით არა მე ეს არის არტისტის პროფესია მე მაინც არა ესეც არ არის თავისუფლება მე ცოტა სხვანაირად მესმის. შეიძლება თავისუფლება საერთოდ არის ადამიანი, როდესაც თავის იდეებს ახორციელებს, ადამიანი, რომელიც თავის წამსისა და პრინციპებით მოქმედებს. თავისუფალი ადამიანი, რომელსაც იმედი და პერსპექტივის განცდა აქვს და ამას ემსახურება. ნელემეტალს ხვისთვის არ უნდა ამდენი ბოროტება, იმიტომ რომ პროფესიონალ კაცს იმდენი საქმე აქვს და იმდენი შრომა ჭირდება თავის საქმეში, ხვისთვის ბოროტების საკეთებლად მას არ ცალია. ასე რომ მე ექსპერიმენტს როცა გულისხმობ, მე რაღაც გასართობ ექსპერიმენტს კი არ ჩავდივარ. არამედ მე მინდა რაღაცა შინაგანი დარწმუნებაც მივიღო იმის, ან შევიდე იმ ბრძოლაში, სადაც ვიმოქმედებ ისე როგორც მე აქამდე მოქმედებდი. აქამდე, ანუ ახლა მე ხო არა ვარ 20 და 25 წლის კაცი. ანუ ის პოლიტიკაში შეხვალ თუ ხაბაზი იქნები თუ ხარატი იქნები თუ რაც იქნება, რაღაცნაირად შენი კვალინა დააჩნდეს. როგორ შენ ცხოვრობ? როგორ წარმოგიდგენიათ პარლამენტში თქვენი თავი? რა მიზანი გაქვთ კონკრეტული, როდესაც არჩევნებში იღებთ მონაწილეობას? მე საკმაოდ დიდ ბედნიერებას მანიჭებს, როდესაც მე ნიჭიერ ადამიანებთან მაქ ურთიერთობა. საოცრად ბედნიერება. აი მღლის თანგავს და ნერვებს მიშლის უნიჭო ადამიანებთან ურთიერთობა, რომელსაც საერთოდ არაფერი წარმოდგენა არ აქვს, აი ბევრამეზე, არა მარტო პროფესიაზე, საერთო ცხოვრებაზე, აი რატო ცხოვრობენ. მე სიმართლე გითხრათ, ეს დამჩვარული მშვიდობა მომბეზდა. ჩემ ენერგიას არ უფრო ნიჭიერ ადამიანებს. არა, მე მაგას ალაპარაკო, არ შეიძლება პარლამენტში ან პარლამენტის გარეთ უამრავ ადამიანთან გექნება ურთიერთობა და არ შეიძლება ნიჭიერ ადამიანს არ წაატყდნენ, შენ თონ არ მოძებნო და ეს იდეა რომელიც უამ აბა შენ რა პარლამენტარობა რა არის? ის იმ იდეის გამხორცელებელი ხარ, რა იდეას, რა მარგალიტების ხალხშია. ის კი არ უნდა დაამიწო და მიწა კი არ უნდა მიაყარო. პირიქით უნდა მონახო. მონახო ის სათქმელი, აი 10 კაცი ხლა ხوار დაიწყებს თავრობაში სიარულს. უნდა იყოს ერთი კაცი გამხორცელებელი ამ იდეის და არ არსებობს საქართველოში პატარა თაობა ექნება, დიდ თაობა ექნება, ის იდეა რომელიც აი მართლა ესეთ ბჟუტავი მაღალაკებით იქნება, ეს არ მეიტანო ეს ნიჭიერი. მცველი უნდა იყოს ნიჭიერების და არა ფეხის დამდგმელი და გამსრესული. ბატონაზაზე რატომ მაინც და მაინც მთაწმინდის მაჟორიტარად? ეს არ არის ჩემი არჩევანი, ეს არ არის. და რატომ გაკეთდა სწორედ ასე არჩევანი? მე ამაზე არ ვკითხო. მე ამაზე არ ვკითხო არ დამისვამს და მე ასე არ ჩავკირკიტებო ამ სიტუაციას. რა მნიშვნელობა აქვს ამას? თაწვიდის რაიონში 31 წელიწად თაწვიდის რაიონში მუშაობდის. თულუსთავლის თეატრი მე საპატარაობა და პატარა სახლად მიაჩნია. მე მთელი თბილისი ჩვენი არ არის, რა პრობლემები ერთი და იგივე არ არის. საინტერესო კონკურენტი ყავთ ძალიან, თუმცა ამაზე ვისაუბრებთ სარეკლამო ბლოკის შემდეგ. რეკლამა და რამდენიმე წუთში მთავარი კითხვა ისევ დაგიბრუნდება ზაზა პაპუაშვილთან ერთად. თავარი კითხვა ბრუნდება ზაზა პაპუაშვილთან ერთად. ბატონო ზაზა, ჯერ არ არის დადასტურებული ეს ინფორმაცია, მაგრამ სავარაუდოდ არჩილ გეგენავა იქნება ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატი მთაწმინდაზე. რამდენად აღიქვავთ მას სერიოზულ კონკურენტად?
ჯერ არ წასულა საქმე ეს რაღაც კონკურენტულ არეონობა. რა ვიცი ხა თუ ასეა საქმე დაყენებული კონკურენტია. მე კერძო პირთა საქმეა. კი ბატონო იყოს. როგორც მაჟორიტარობის კანდიდატი და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი და არა როგორც კერძო პირთა. მე უბრალოდ, მაგრამ მე კერძო პირთა საქმე არა მაქვს, მე ჭირზე ვლაპარაკობ საერთოდ. მე ვფიქრობ, რომ ჭირია საქართველოსში. და ჭირი არის მოსაცილებელი. მე მაინც ვფიქრობ, რომ ნაციონალურ მოძრაობას, როგორც ასეც, ეს ჩემი აზრია. ძალიან ესე მშვიდი გაწონასწორებული აზრია, რომ არანაირი უფლება აღარ აქვს ათელაპარაკოს ხალხს, არანაირი დაპირებები მიცეს. არ არის არანაირი ეს. ჯერთი მე მგონი ხო დაიღალნენ და დაანებონ ამას თავი, ჩემი აზრი. დაანჩენ ახლა ასეთი ამდენ წლის განმავლობაში რა ვერ მოახერხე. ან ვინ იყო, ვინ შეუშალა მათ მართლობაში ხელი? ან მოვიაზრები მე მათ ბიოგრაფიაში ისეთ კაცად, რომელმაც ფეხი დაუდე, უღალატე, გავექეცი. საქართველოს დგას ყველა ჩვენთაგანზე მაღლა. საქართველო არის უპირველეს ყოვლისა. სხვანაირი განცდები მე ამჟამად არ გამაჩნია. რანაირადაც ეს მაღალფარდოვანი სიტყვები არ უნდა ეჩვენოს ვინმეს. ბატონო ზაზა, მიიჩნევა წლების მანძილზე, რომ განსაკუთრებულად დედაქალაქი თბილისი და მისი ცენტრალური ძალები არის მუდმივად ოპოზიციურად განწყობილი. ესეც ხომ არის ყო ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი, როდესაც დათანხმდით, რომ გახდეთ მაჟორიტარობის კანდიდატი სწორედ მთაწმინდაზე? მეც როგორ ვეტყოდი, ეკა ცხოვრებამ საკმაოდ რთულ მდგომარეობაში ჩამაყენდა ხშირად და ბევრ რაღაცა მოხდა ჩემს თავზე და ბევრ რთულ მდგომარეობაში ყოფნა. თუ გადავრჩენილ ვარ, ეს არ არის კაცთა დამსახურება, ეს მართლა უფლისწყალობა. ასე რომ მე ხშირად ჩამეხედავ სიკვდილისთვის თვალებში და ყოფილვარ ძალიან რთულ მდგომარეობებშიც. მაგრამ ასეთი გადაწყვეტილების მიღება იმის გამო კი არა, ოპოზიციური არის თუ არა თბილისი. აი მე ამ ცნებამდედაც არ ჩამოვდივარ. ოპოზიციონერობა თუ პოზიციონერობა მე უკვე ნაკლებად მაინტერესებს. მე მაინტერესებს რა დაემართა ხალხს, მის აზროვნებაში რა მოხდა ასეთი. საერთოდ ვეღარ ვცნობ ადამიანებს. ეს ჩვენი განვლილი ცხოვრება, როგორც ვიცხოვრეთ, აი ჭრიჭინობილასავით რომ ვიცხოვრეთ, იმის შედეგს ვიმკითხეთ ახლა. ადამიანები აზრს ვერ გამოთქვამენ, ვერ თხრობენ, ვერ ამბობენ სათქმელს. საშინო მდგომარეობაში ვართ. აი ყველაფერმა ამა გადაგადგმევინა ეს ნაბიჯი. ეს მარტო არა რომ ოპოზიციონერობა, ისე თვალნათლი ხდება ეს ყველაფერი. ძალიან ბრმა უნდა იყოს ყველაფერი ვერ შენიშნო. ან ძალიან უსიდისობა ამის არ დანახვა, როდესაც ამდენი ადამიანია დაჩაგრული, ამდენი ადამიანია მკვდარი და ტონას სისხლი გაწევს. ეხლა თუ ეს ადამიანის გონებას არ აწვავს, ან ერებზე არ მოქმედებს, მაგრამ ეს ადამიანმა ყველაფერი საკუთარ თავზე ხოლმე განიცადა. იქამდე მივიდნენ, რომ მარშუტკებს უკვე რადიოები ამოგლიჯეს თუ გაუფუჭეს. თეფშების არყიდვაზეა ლაპარაკი. ან ახლა ამ კახიკალაძის დაყადაღება რა არის? ან რა მოხდა იმ ქალის ასე კამერების წინ, ასე თრევა თმები შეიძლება? ეს რა ცინიზმია? და მე 15 დღით ამათი თავისუფლების საკვეთა და ამავე დროს კახეთში კიდევ ვიღაც ქალს პედაგოგს იტაცებენ, მედემკას აწენაურებენ. არ შეიძლება ამ მარტო შენ არ უნდა გადახდეს თავზე რაღაცები, რომ იწუნიო რა აბოროტებასთან და რა გაუსაზლის მდგომარეობასთან არის საქმე. ის რომ ადამიანობა გმართებს, ადამიანობა. ის რომ თქვენ წარმოადგენთ ამ არჩევნებზე კოალიციას, ქართულ ოცნებას, რამდენად მნიშვნელოვანი ფაქტორი იქნება შედეგის მიღწევის თვალსაზრისით? მე არ ვიცი, ცეც მე მთავარია ჩემთვის ჩემში რა პროცესები მიდის და ჩემი თანხმობა რამ გამოიწვია. იმიტომ რომ რასაც მე ტელევიზორში ვიყურე და თუნდაც აი სხვათაშორის ეს ჩემი თქვენ წინა ბრძოლები ახსენეთ, კლიპი ახსენეთ, მე ჩემ მეგობრებთან ერთად ხშირად დაგვიულია საქართველო, კარდაკარგვიულია და ძალიან კარგად მესმის ეს ატმოსფერო იყო და უამრავი რამ მინახავს, სიკეთეც, სიდიადეც, ღალატის და ათასი რაღაცები. ასე რომ ეს ასეთი ბრძოლები ჩემთვის არ არის ახალი. უბრალოდ რისთვისაც მე ადამიანს შემეკითხება და რისთვის იბრძოდი შენ და ეხარ ისი მიღწევა. აი მონათესავე, ესე ვთქვათ,
აზრებია, რაც ახლა კოალიციასთან არის. იმიტომ ამ იდეებისთვის ვიბრძოდი მე ჩემ მეგობრებთან ერთად, ხო? ანუ თქვენ და კოალიციის იდეები ემთხვევა ეს მომენტს? ამიტომ ეს თანხმად რა არ ექნება, იმიტომ მე ახლა რა მონა შემცვალოს, რაც ვარ აქამდე, ისე ვიქნები, ისე გავაგრძელებ, მაგრამ თავარი ეს მონათესავე აზრები. და მე სახო მე ჩვენ სხვა ამისთვის ვიბრძოდი, რომ უნდა ყოფილიყო თავისუფლება, რომ უნდა ყოფილიყო სასამართლო, რომ უნდა გადანაწილებულიყო ხო შტოები, სახელმწიფო, რომ უნდა ყოფილიყო დაბრუნდეს წართმეული და დაშაგული დადგეს ვერბალურად სიტყვაზე და ამას ყველა ოპოზიციური გაერთიანება ამბობდა ბატონო ზარ. მე არ ვიცი რატომ სხვაგან არ წახვედით. არა, ისეთ როგორ არის, მე არც ერთ პარტიაში პარტიულად მე არ მოვიაზრებ შემდას. უბრალოდ საქმე იმაშია, რომ ნებისმიერი კარგი სიტყვები, კარგი იდეები გაცვეთილია. აი სიტყვები არის უ გაბახებული, გააჩნია მე ახლა უკვე აზრი აქვს, ვინ ლაპარაკობს და როგორ ლაპარაკობს, თორე აი ახლა შირმათ, როგორც შირმათ ნებისმიერ აზრებს და სიტყვებს ამოვიფარავთ და დავიფარავთ წინა 1000 ბინძურს გავაკეთებ. როგორ ფიქრობთ, თვითონ კოალიციის ლიდერის, ანუ ბიძინა ივანიშვილის ავტორიტეტი რა როლს შეასრულებს მაჟორიტარულ ოლქებში გამარჯვების თვალსაზრისით? ამა თუ იმ მაჟორიტარობის კანდიდატის? რასაკვირველია, თვითონ ასრულებს და უნდა შეასრულოს კიდევაც. იმიტომ რომ გადამწყვეტი იქნება ივანიშვილის ფაქტორი თქვენი. ხო, გადამწყვეტი იქნება, რასაკვირველია, ერთ-ერთი გადამწყვეტი ფაქტორი ეს იქნება, რასაკვირველია. ჩვენთან ერთად ესეც უნდა იყოს. მე საერთოდ თუ უფრო საზოგადოება უფრო მიეჩვევა, რომ საკუთარ თავს მოთხოვოს ჯერ და მერე სხვას, იმიტომ არ შეიძლება თუნდაც ხა იმ რაიონში, სადაც მე მომიწევს ადამიანთან ურთიერთობა, ხო ესე არ იქნება, რომ მე რაღაც ჯადოქარი და ფოკუსნიკი უნდა მივიდე იქ და რაღაცები მოვაკრი. ესე არ არის. თუ მე რაღაც შენთვის თუ ესეთი ახლობელი გავხდი, შენთვის თუ ესეთი ძვირფასი გავხდი, მე შენ თუ გენატრები, მელოდები, ჩემი იმედი გაქვს და ასეთ ნაბიჯს ვდგამ, ანუ საპირისპირო ნაბიჯი შენს გამოდგე. შენს გამოყავ ეს ენერგია, რომ ჩვენმა ენერგიამ შეიძლება რამე სასიკეთო გააკეთოს. ასე არ შეიძლება ერთ კაზზე რაღაცე ვიძახოთ. მთელი ენერგეტიკა არის შიგნით რესურსები ასამუშავებელი, რომელიც ძინავს, აი რაღაცა დამბლასავი თუ არ გამოგვივიდეს, ნენელა კუნთებმა უნდა დაიწყოს მოძრაობა. ბატონო ზაზა, იმ შემთხვევაში თუ ვერ შეძლებთ გამარჯვოთ თქვენს უბანში მაჟორიტარულ არჩევნებში, დაბრუნდებით ისევ თეატრალურ სცენაზე? თუ გააგრძელებთ პოლიტიკაში სხვა ფორმით მოღვაწეობას? მე კიდე გითხარით, რომ ჩემთვის თვითმიზანი არ არის. ეს არ არის ჩემთვის რაღაც კარიერის კარიერის რაღაც ესე ვთქვათ ეტაპობრივი კარიერის სხვა. მაგრამ თქვენ თქვით, რომ ამ ეტაპზე ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. კი, მაგრამ მე არასოდეს ასე ვთქვათ არ ჩავკეტავ ჩემს სამოქმედო გეგმას. თავისუფლების ხარისხის შემარჩენება შეიძლება ძალიან ძვირფასია. ბოლოს და ბოლოს წაგებითა თუ მოგებით, არც ვამთავრებ ცხოვრებას და არც ვიწყებ. და მე მაინც მგონია, რომ მინდა ეს სალაპარაკო ენა შედგეს, კომუნიკაცია ხალხთან, თუმცა ჩემ გულში ჩავახედე და დავარწმუნდა, რომ ღირს ამ ეტაპზე ჩემი არჩევა. თუ ეს ასე არ მოხდა, მაშინ სახარებაში შესანიშნავი წერია, ხო? ესაც მიხვალთ ან კონკრეტულ ქალაქში თუ სოფელშიო. უთხარით ასე, მშვიდობა თქვენდა. თუ ისინი არ მიგიღებენ და არ მოგისმენენ, როგორც ფეხსაცმლიდან თქვენიდან და კალთიდან ტვერი ჩამოიბერტყეთ და ნუ შეხვალთ იმ ქალაქში. დიდი მადლობა. ზაზა პაპუაშვილი პასუხობდა მთავარ კითხვას. მე ხვალამდე გემშვიდობებით, მშვიდობიან ღამეს გისურვებთ.